Sahelii te mami să te dați să te dați soli să te mini să te cânta nars merti. Arzei. Eu să am de ucresa sau să se nema să arse mi calto de lisa. Ise Bogori didi trau ba da curteva uplisa. Ro cân am rțmenas marfa rțmenas mirzde. Da am să tu cân mat ina preb mat dida bishomis. Arse mi calto de lisa. Zeno mi calto de lisa. Monastris. Igaltos monastris dampuznevlis ფერხთით დაკრძალეს და იყო დრო როდესაც ეკლესია მონასტრებს არ ბევდნენ და ერთხელ პატრიარქმა აიროცა რომ ეხლა მართვა მართვის წინ შენობის წოხრი ტარდება აშენ იქ პატრიარქმა წაიკითხა ერის სახელით შენობის ლოცვა და იქ მოხსენებულია შეგვინდა უფალო რამე თუ ვანგრიეთ ეკლესიანი და შეორა წყავით სიწმინდე მოხდა აი ესეთი საშინელი რამ ზენონი ყავთოელის ფერხთით დაკრძალული არსენი ყავთოელის საფლავი გაძარცვეს ეს იყო მეოცე საუკუნის დასაწყისი აი როცა ბოლშევიზმი და მათი იდეოლოგია ესე ძვინვარებდა ალბათ ეძებდნენ განს ყოველთვის ესე არ არის ეკლესიაში ეძებენ ყოველთვის რაღაცა განს სიმდიდრეს და მიდიან და ესეთი ტერმინიც კი არის შავი არქეოლოგია, ანუ ფარულად დასრულებული სამუშაოები განძის სანახავად და რა თქმა უნდა მერე მოსაპარად. და აი ალბათ რაღაცა მსგავსი იყო მნიშვნელოვანის მოლოდინი ჰქონდა. ადამიანი მივიდა თელავენი მუზეუმიება რა იმ წლებში თვითნებურად გათხარა და ის ნაწილები ესე უდიერად ამოიღო საფლავიდან და წაიღო მუზეუმში. თავისი ბრალებში საგვირო საქმის ანგარიში გაზეთში დაწერა. და აი ეს გაუგონარი ხელყოფა სიწმინდის. რას ემსახურებოდა? ერთი პატიმოყარეობა, შეშმოკ მააღზრა ის საბრალო ადამიანი, რომ თავის პატიმოყარეობას ადევნებული და მოჩვენებითი გვირგვინის მეძიებელი გახდა სიწმინდეებისა შემაგინებელი. და შემდეგ უკვე ის აი ესე თავისი ზალჩესავაგიდან ამოღებული მუზეუმში უპატიოდ არის. ჩვენ მქონდა სურვილი რომ დაგვებრუნებინა, მაგრამ გარკვეული წლების უკან, მაგრამ ეს არ მოხერხდა, მაგრამ გვაქვს იმედი რომ ამას მაინც ნამდვილად დავაბრუნებთ და თავისავე სამარხოში დავაბრუნებთ. ღირსი მამის ზენონ ნიკალთოელის სიახლოვეს. და ეს იქნება ნამდვილად დღესასწაული, იმიტომ რომ არის დრო, როდესაც ადამიანები უგუნურობით ანგრევენ სიწმინდეებს, ეკლესიებს, ჯვარხატებს შეურაცხყოფენ. მაგრამ დგება დრო, როდესაც ღმერთი გონიერებით ადამიანებს ღვთის მადლით ადამიანების გონიერებით ეს შეურაცხყოფა და ხელყოფა უკან დაიხეს და ადამიანები სიწმინდეებს აღადგენენ, ტაძრებს აშენებენ ახალს, ძველებს უვლიან. მაგრამ ეს მონაცვლეობა არის აწლეულების განმავლობაში, გრევა შენობის. რატო უშევს ამას ღმერთი ჩვენთა ცოდვათა გამო? მოციქული ამბობს, ჩვენი მსახურებისა ბეჭედი თქვენ ხართ, ვინც რომ დღეს ღვთის მოყვარენი და მსასწორებელნი ხართ. მაგრამ ამ კრებულშიც ბევრი არის შეცდომები გაუცნობიერებლად ჩადენილი. თუ რაღაცა მიზეზი, მიზეზი ყოველთვის ეშმაკს გამზადებული აქვს, რომ მიზეზი მოგვაწოდოს და გვითხრას, თუ შევწი, ამიტომ შევწი. ყველაზე მარტივით იწყება. დილას ვერ ვდგები სამუშაოზე დაღლილი ვარ. იქიდან მოსული დილას ვერ ვდგები. ცოტა სავიკითხავ. და მარხვას ვერ ვინახავ თუ რაღაცა მიზეზთან გამო. მიზეზი არასოდეს არ იყო. და ღმერთი ამ ჩვენს პატარა შეცოდებებს, რომლებიც მერე დიდ ცოდვებში გადადის, ყველაფერს ჩვენ და მისი ყვარულით, კაცთმოყვარებით,
sul grzelebit da motvinebit ara tu itmens patriots da qualtvis gazlo bazlo shesazrebobas ro ra tsamsats mogetsema gulismis qopa klav khristes saqvareli shvili da eri gavtet da es titeuli adamianis gulidan da gonobidan itsebi ertghel ert mozvartan mividam revli da evneba ro ai azri მაწუხებს რომ როგორ გადავარჩინო ჩემი სამშობლო და თქვენო რას მირჩევთ? ჩემო ძვირფასო, მოდი ჯერ შენი სული გადაარჩინე, შენ სულზე იზრუნე და ამისაგან შენ სამშობლოსაც შვება ექნება და შენს გადარჩენ. შვება რატო ექნება? იმიტომ რომ რაღაცა ესეთი დიდი იდეით შეპყრობილი ადამიანები თუ რას moi მოქმედებენ ამის ბევრი მაგალითი აქვს ისტორიას. ახდენენ რევოლუციებს, ლაპარაკობენ თხილს, მხოლოდ იმიტომ რომ კაცთაგან მიიღონ პატივი, ქება და დიდება. აი ესეთი ადამიანები, კრებული მათ ყოველთვის არის საფრთხე სამშობლოსთვის, რადგანაც მათთვის სამშობლო მხოლოდ ცარიელი ფუჭი ლიტონის სიტყვა არის. Da, am sitva samoparebulebi, patris, da, kebas ezebe. Matkhelshi, quelaze kargi sitvebits ki, samshoblo, kveqana, eronuloba, natsionaloba, quelaperi azrs kargas. Da sazrakhisi da sazazvari khteba. Da amitomats merti არ უშევს რომ აი ესეთი ადამიანები იყვნენ ძალმოსილები, იმიტომ რომ ბევრი ტირანია გადაჭარბებული ძალაუფლების მქონე ადამიანების გულითა და გონებით დაფუძნებული ადამიანთა მოყვასის, მოყვასთა დევნისა და შეურაცხყოფის ხელისუფლებები ხდებოდნენ ტირანები. დღეს საოცარი წმინდანების მოწამეების სცენება არის და მოწამე დოროთეა, რომელიც სულ ახალგაზრდა იყო და ქრისტესთვის აწამებდნენ და ადრე ესეთი წესი ჰქონდა, გამოიყვანდნენ დიდ მოედანზე და ყველას დასანახად და დასაშინებლად ქრისტიანებისა საშინო სატანჯოლებს შეამთხვევდნენ. თან დასცინო აი, როდესაც წმინდა მოწამე დოროთეას აწამებდნენ, ერთმა ასე ვთქვათ თავისი ცოდნას და თავისი გონების ასე ვთქვათ გონებას შეყვარებულმა ადამიანმა, ფილოსოფოსმა ესეთი ხუმრობით დაცინით უთხრა: დოროთეა, სადაც რო შენ მიდიხარ, იქიდან ვაშლი და ვარდივე გამომიგზავნე. საოცარია ჯალაც თხოვა სასჯელის წინ დრო ლოცვისათვის. დაიჩოკა მთავარანგელოზი, გამოეცხა ილ დაიწყო ლოცვა. მთავარანგელოზი გამოეცხადა და მიაწოდა ერთი ვაშლი და სამი ვარდი ტილოში გახვეული. მოწამემ გამოართვა და ჯალაც უთხრა: ეს იმ ადამიანს გადაეცით, რომელმაც მე აი ეს თხოვა. მოკვეთეს თავი, მიუტანეს ძვენი. ნახა ამ თავის გონებაზე და ცოდნაზე შეყვარებულმა ფილოსოფოსმა ეს ძვენი და შეძრწუნდა. შეძრწუნდა იმიტომ, რომ ღვთისა არ სჯეროდა და ღვთის მოწყალებამ მისცა ის, რაც ითხოვა დაცინეთ. მაგრამ ამ თხოვის ასრულებისა მადლმა ადამიანი სინანულში მოიყვანა შეზრდონების მერე. გაიაზრა რაც მოხდა, აღიარა ყველასთვის, ყველას წინაშე საქვეყნოდ ქრისტეს სარწმუნოება და იგიც დასაჯეს. რწმენა ქრისტესი დიდია და ძლიერი, მას ვერაფერი ვერ დაუდგება წინ. ეს რწმენა არ საზრებს ხილსა და უხილავს შორის. ეს რწმენა ქრისტეს მადლი
ადამიანებს გვაძლევს დიდ ძალას და ნუგის. ამისი ბევრი მაგალითი გვაქვს, აღარ მოვყვებით დღევანდელი წმინდანების ცხოვრებაც ესეთი არის. მართა და მარიამი დები იყვნენ და პატარა ძმა ჰყავდათ. და მათაც ესე იგი ისეთი რწმენა ჰქონდათ, რომ ქრისტესთვის უნდათ მოწამეულობა. მტარვალების რაზმა გაიარა და გამოეკიდნენ ეს დები და ეუბნებიან, ქრისტიანები ვართ ჩვენ. ჯერ ყურადღება არ მიაქცეთ. კიდევ გამოეკიდნენ, სადაც რომ მიდიოდა ეს ხედარ მთავარი, ეუბნებოდა, ჩვენ ქრისტიანები ვართ. მობრუნდა, შეხედა ამ მაწვილ ქალებს, დებს და ბრძანა მათი ტანჯვით სიკვდილი. სიხარულით მიიღეს ქრისტეს გულისთვის მოწამისა გვირგვინი. წმენა დიდია. დღეს საზრუნავებითა და საფიქრალით დატვირთული გული და გონება სიღრმემდე ვერ წვდება. ამ საფრთხო სასწაულისა ძალას. თუმცაღა ვიცით, როცა რო ბობოქარი დღე დასრულდება, როცა რო დასასვენებლად ვემზადებით, მაშინ მაინც ადამიანის გონებაში მოდის ფიქრი, რაც თითქოს ბევრჯერ გსმენია და ბევრჯერ გვინახავს, მოდის ფიქრი და მაშინ ღვთის მოყვარე სინდისი შეინანებს დღის განმავლობაში ნებიდაუნებლი ჩადენ შეცდომას და კვლავ ღვთის მოიმედეობით მომავალი დღის სიმძიმისათვის განამზადებს თავის თავს. წაიკითხავს ძილად მისულს ლოცვას და დილისთვის, როცა რო ადგება მადლობას გადაუხდის უფალს, რომ კიდევ ერთი დღე მისცა თავისი ცოდვების გამოსაგლოვად და თავისი შინაგანი კაცის, ძველი კაცის დასატოვებლად, გამოსაცლებლად. ისე ჩვენ ეს მარხვა გვეძლევა აი ამ საკუთარ სოდვას სთავს, რომ უფრო მეტად ჩაუკვირდეთ, ჩაუღრმავდეთ. რადგანაც უშრომელად არაფერი არ ეძლევა, მით უფრო სასუფეველი. ხოლო სასუფეველი ცათა იიძულების, საკუთარი თავი უნდა ვაიძულოთ, რომ ქრისტეს მცნებებით ვიცხოვროთ. სახარება ამბობს, ვიწროვა გზა და ეკლიანი და მცირედ ნადიან, ეს ჩვენ ვართ, ვისაც რო ღმერთი გწამს. ფართოა გზა და მრავალნი დადიან და ამ გზის ბოლო არის წარსაწმენდელი ჯოჯოხეთი. და ეს ამ გზაზე მრავალნი დადიან. ჩვენ არჩევანს ვაკეთებთ. ღმერთი მოძალადე არ არის და ჩვენს არჩევანს შეიწყნარებს, მიიღებს. როგორიც არ უნდა იყოს. მერთმა დაიფარო საპირისპიროც რომ იყოს, მაშინაც არასოდეს არ გტოვებს. ყოველთვის ელოდება, როგორც უძღები შვილის მამა, თითეული თვის უარ მყოფელის გულგონთ მოსვლას, მობრუნებას ქრისტესკენ. და როგორც კი შეამჩნევს, მას აუცილებლად დახმარების ხელს უწევს. სახარება ამბობს, ნუ შეზრწუნდება მცირე სამცხეო, ჩვენზეა ნათქვამი. განსაცდელები ბევრია, თუ პირადი, ოჯახის, თუ საქმის, სამსახურის, თუ რა ვიცი, ყველაფერი ერთად აღებული. მაგრამ იმედად და სიმტკიცედ მხოლოდ ერთი გვაქვს და გვყავს ქრისტე, ისიც ჯვარცმული. მეთმაინებოს ჩვენი ორსავ სოფელში ქრისტესთან ყოფნა. იუცავთ ევანდელ დღეს, შეგვეციოს არსენი ყალთოელის ლოცვა, ძალა მადლი. და ვისწავლოთ ჩვენი დიდი წინაპრებისაგან და წმინდანებისაგან, თუ რა სიკეთე მოგცა ჩვენ ღმერთმა და როგორ უნდა ვემსახუროთ მას. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი.